ჩვენი მეორე სეზონის პირველი ეპიზოდი. ადგილიდან, რომელსაც შემიძლია მშობლიური უწოდო. ვარშავა, ჩემი მეორე სამშობლოს დედაქალაქი. აქ ყველაზე მეჯერ ვარ ნამყოფი თბილისის შემდეგ. დედაქალაქებს ვგულისხმობ. დიდი სიამოვნებით მოგიყვებოდით ამ ქალაქის ისტორიაზე, აწმყოზე, წაგიყვანდით იმ ადგილას, სადაც ფრიდერიკ შოპენი სწავლობდა, რომელიც ხოჩორს პოლონელი იყო და ბევრმა ამის შესახებ არ იცის საქართველოში. განახებდით აჯანყების მუზეუმს, მაგრამ ამას არ ვიზამ. არ ვიზამ, იმიტომ რომ არ არის მშვიდობა. ძალიან მძიმე დროება დგას. ჩვენგან აღმოსავლეთით რუსეთ-უკრაინის ომი მიმდინარეობს, ხოლო არც თუ ისე შორს იქიდან ხდება ამბავი, რომლის შესახებაც საქართველოში თითქმის არავინ არაფერი არ იცის. კერძოდ პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე. გამოიწერეთ არხი, გამომყევით, მოიწონეთ და დააკომენტარეთ ვიდეო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან ეხმარება YouTube ალგორითმს. მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ გაინტერესებთ. და ის ამბავი, რომელსაც ოდნავ მოგვიანებით მოგიყვებით, დარწმუნებული ვარ ამ კატეგორიაში აუცილებლად მოხვდება. წავედით. ეს ერთი შეხედვით ერთი ჩვეულებრივი ადგილია. თუმცა ასე არ არის. ახლა პოლონეთ-ბელარუსის 418 კილომეტრიანი საზღვრის ერთ-ერთ მონაკვეთზე ვიმყოფები. ეს ადგილი ევროპის ყველაზე სახიფათო საზღვარია და თუ რატომ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი გეტყვით იმას, რომ პირადად მე რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი წესისა და რეკომენდაციის დაცვა მიწევს ჩემი უსაფრთხოებისთვის. ვინაიდან და რადგან მინდა მოგიყვეთ ამბავი, რომელსაც არაფერი აქვს საერთო კლასიკურ მიგრაციასთან, როდესაც ადამიანები უცხო ქვეყანაში იმისთვის ჩადიან, რომ იქ უკეთესი ცხოვრება ნახონ. და შესაძლოა გაგვახსენდეს ბევრი ჩვენი თანამემამულე, რომელიც 10,000-ობით ლარს ესხულობს იმისათვის, რათა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, ან ევროპაში დაიმკვიდროს თავი. დიახ, შესაძლოა ქართველების გარკვეული ნაწილი იმ ქვეყანაში, სადაც ცხოვრობს, დანაშაულს ჩადის, მაგრამ ისინი ეროვნული უსაფრთხოების კუთხით პრობლემებს არ ქმნიან. პირიქით, ძალიან მარტივად ასიმილირდებიან. ეს ამბავი კი, რომლის მოყოლასაც ვაპირებ, აბსოლუტურად სხვა კატეგორიიდანაა. პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე მიგრანტები 2021 წლის ივლისში მასობრივად გამოჩნდნენ და მათი რიცხვი დღემდე იზრდება. პოლონელი მესაზღვრეების ცნობით, მხოლოდ იმავე წლის 7 ოქტომბერს საზღვრის უკანონო გადაკვეთის 500-ზე მეტი მცდელობა დაფიქსირდა, რაც გაცილებით მეტია ვიდრე 2020 წლის მთლიანი სტატისტიკა. ეს ტენდენცია დღემდე ნარჩუნდება. პროცესს სრულად გეგმავს, ორკესტრირებას უწევს და მხარს უჭერს რუსეთი და ბელარუსი. ლუკაშენკოს მთავრობა თითეული მიგრანტისგან 10,000 აშიში დოლარამდე იღებს და სანაცვლოდ მინსკში ასეულობით 1000-ობით მათგანი ჩამოჰყავს ბაღდადის, ბასრის, ირბილისა და სტამბოლის აეროპორტებით. ევროკავშირში არალეგალურად გადასვლის მსურველები პოლონეთ-ბელარუსის საზღვრამდე ჩამოდიან ბეირუთიდან, დუბაიდან და ანტალიიდან. იმ ქვეყნების ჩამონათვალი, საიდანაც მიგრანტები ჩამოდიან, ძალიან გრძელია. შემდეგ სპეციალური კორიდორის მეშვეობით მიგრანტები ევროკავშირის საზღვართან მიხავთ, სადაც მათ ელემენტარული პირობის გარეშე უმძიმეს ვითარებაში უწევთ ყოფნა. უახლესი ინფორმაციით ბელარუსის სახელმწიფო უსაფრთხოების კომიტეტი მიგრანტებს პოლონეთის საზღვრამდე აცილებს და მხუთავი აერით, რეზინის ტყუებითა და მავთუხლარდების საჭრელი სეკატორებით ამარაგებს. ამასთან ერთად ბელარუსის სამხედროები სპეციალურ ლაზერებს იყენებენ მხედველობის დროებით პარალიზებას შეზღუდვისთვის, რაც იქ მყოფ მიგრანტებს საზღვრის ფარულად გადაკვეთის შესაძლებლობას უზრდის. ერაყელებმა, ავღანელებმა, ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებმა მოულოდნელად ბელარუსში ჩასვლა დაიწყეს. თუმცა ქვეყანაში მათი მასობრივი შედინება ადგილობრივებისთვის შეუმჩნევლად მიმდინარეობს. ამ მიგრანტებს ქუჩებში ან თუნდაც საზღვრისპირა ქალაქებში ვერ ნახავთ. ისინი არც მაღაზიებში დადიან და არც რესტორნებში. მიგრანტებს მინსკის აეროპორტიდანვე აცილებენ პოლონეთ-ბელარუსის საზღვრამდე, ამ კონტრაბანდულ პროცესში კი ბელარუსი ტაქსის მძღოლებიც არიან ჩართული. მიგრანტების პოლონეთის საზღვრამდე გადაყვანის სანაცვლოდ ისინი საკმაოდ სოლიდურ თანხას იღებენ. Кажи mnie, ty od samego początku byłeś na miejscu. Jak ten proces się rozpoczął? Jak wyglądały pierwsze dni?
Kryzys na granicy polsko-białoruskiej rozpoczął się w 2021 roku i tak się składa, że jeden z moich pierwszych materiałów dla TVP World były właśnie o tym kryzysie. I wszystko rozpoczęło się od bardzo bezprecedensowego wydarzenia, czyli od ataków migrantów na granice, na bramy graniczne. I to było coś, czego nigdy wcześniej nie widzieliśmy, bo to wcześniej w miesiącu było około 20, może 50 nielegalnych prób przekroczenia granicy, a w 2021 roku pod koniec tych prób przekroczenia tej granicy potrafiło być po kilkaset lub nawet 1000 dziennie, więc to były ogromne masy ludzi, migrantów, głównie z Bliskiego Wschodu, którzy atakowali polską granicę przy pomocy różnych kijów, przy pomocy drabin, próbowali się przedostać nielegalnie do Polski. I jako dziennikarze w ogóle TVP World, jedną z pierwszych, taką główną rzeczą, którą sobie zawsze zadajemy takie pytania, to co się wydarzyło oczywiście, ale też dlaczego. I dla nas od razu ważnym pytaniem było właśnie to drugie pytanie, dlaczego? Dlaczego w ogóle ci ludzie atakują? I bardzo szybko stało się jasne, że wcale to nie byli po prostu migranci, którzy chcieli spróbować lepszego życia na zachodzie, tylko byli tam zwożeni przez autobusy białoruskiego reżimu. Pomagali im żołnierze białoruscy, dostarczali im różne materiały, ale także zwozili ich po prostu tam pod granicę i kazali im atakować te granice Polski. Ten większy obraz, dlaczego, ukazał nam się rok później, kiedy zobaczyliśmy, do czego to wszystko zmierzało, czyli mieliśmy przygotowania pod inwazję na Ukrainę przez Rosję, więc to były takie działania typowe dla Rosjan, które miały po prostu zdestabilizować nie tylko Polskę, ale też całą Unię Europejską. A jak wygląda dzisiejsza sytuacja? Jest stabilniej, bezpieczniej czy odwrotnie? Sytuacja zdecydowanie się zmieniła w dużej mierze przez w ogóle działania polskiego rządu, raczej obu polskich rządów, bo kryzys się zaczął za poprzedniego jeszcze rządu i Polska od samego początku bardzo mocno przeciwko tym próbom przekroczenia granicy zwalczała te nielegalne próby przejścia przez granicę, broniąc granic nie tylko swojego kraju, nie tylko Polski, ale też Unii Europejskiej i NATO. Ja byłem przy granicy w zeszłym roku i trzeba powiedzieć, że Polska bardzo poważnie do tego problemu podchodzi. To znaczy zabezpieczenia są bardzo duże, one się w ogóle zmieniały przez te ostatnie lata i polskie służby starają się, żeby tam było po prostu jak najbezpieczniej. თქვენი აზრით, რა არის ამ ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ოპერაციის მიზანი? ფინანსები მნიშვნელოვანია, მაგრამ არა გადამწყვეტი. მთავარი ამოცანა სახიფათო პრეცედენტის შექმნა. როდესაც ათასობით მიგრანტი არალეგალური ძალადობრივი გზით შენი ქვეყნის ტერიტორიაზე შემოღწევა სახერხებს. და როგორ ფიქრობთ, ამის შემდეგ პროცესი გაჩერდება? რა თქმა უნდა არა. 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო მეტ მიგრანტს შემოიყვანს რუსეთი და ბელარუსი. მithumetes ეს ადამიანები იმ ქვეყნებიდან არიან, სადაც ეგრეთ წოდებული ტოლერანტულობისა და ასიმილაციის კულტურა ნაკლებად არის განვითარებული და მივიღებთ იმას, რაც დასავლეთ ევროპაში ხდება. გაიხსენეთ რა მოხდა 2024 წლის დეკემბერში მაგდებურგში, ბერლინში, ლონდონში და ბევრ სხვა ევროპულ ქალაქში, სადაც ეს ადამიანები უბრალოდ დესტაბილიზაციის წყარო ხდებიან. ბევრ ადამიანს ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს და ამ ყველაფერს რაღაცა ნაკლებად კომპეტენტური, რაღაც რომანტიზირებული თვალთახედვით აღიქვამს. მაგრამ როდესაც შენთან სახლში ადამიანი დაუპატიჟებლად, ხმლითა და ნაჯახით ცდილობს შემოღწევას, ის ადამიანის мотивация არ გიჩნდება, რომ ის მიიღო. და მით უმეტეს თუ კი ამ ყველაფრის უკან შენი მტრები დგანა. ცივა, მაგრამ ცივა, როგორც საათი მიჩვენებს. -6 გრადუსია, მაგრამ მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა ეს ღობე, რომელიც რამდენიმე წლის წინ ააშენეს. მიუხედავად იმისა, რომ ღობე საკმაოდ მყარია, ბოლომდე მაინც ვერ გიცავს. როგორც მომიყვნენ, არის შემთხვევები, როდესაც ახლო-ახლო დამალული მიგრანტები ჯარისკაცებს და მოქალაქეებს ესხმიან თავს. და წარმოიდგინეთ ეს 418 კილომეტრიან მონაკვეთზე, მხოლოდ აქ კი არა, ძალიან დიდ მონაკვეთზე. სხვადასხვა ხელსაწყოების მეშვეობით ცდილობენ ერთმანეთს დააშორონ ეს ბოძები და შემოაღწიონ. ძალიან დიდი რესურსია ამ ყველაფრის გასაკონტროლებლად საჭირო. ძალიან რთულია.
Video. سريع اجا سريع. ეს პოლონელი ჯარისკაცის მკვლელობის კადრებია. ალბათ ამჩნევთ როგორ ისვრიან მიგრანტები შუბებს. დიახ, შუბი ჯარისკაცს მოხვდა, თუმცა მისი სიკვდილის მიზეზი არ იყო მხოლოდ შუბი. მოწამლული შუბი იყო. როგორც მოგვიანებით გაირკვა, მიგრანტები მოწამლულ შუბებს ისვროდნენ. სხვათა შორის ეს პირველი შემთხვევა, როდესაც პოლონელი ჯარისკაცი თავისი ქვეყნის ტერიტორიაზე სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაიღუპა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. ამ თემით 2021 წელს დავინტერესდი, როდესაც სტატია დავწერე აღნიშნულ საკითხს. მას შემდეგ ბევრი არაფერი შეცვლილა. რუსეთი და ბელარუსი ახლო აღმოსავლეთიდან, აზიიდან და აფრიკიდან ჩამოყვანილი იმიგრანტების მეშვეობით კვლავ აქტიურად აგრძელებენ მეზობელი სახელმწიფოებისა და პირველ რიგში პოლონეთის ეროვნული უსაფრთხოების დესტაბილიზაციის მცდელობებს. ეს ტენდენცია, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. ისევე როგორც გაგრძელდება ჩვენი მეორე სეზონი, რომლის ფარგლებშიც ყველაზე შეურეულ ქვეყნებში მოგზაურობთ, სადაც ძალიან ცოტა ადამიანი თუ ყოფილა საქართველოსთან. მეორე სეზონში სიახლე ის იქნება, რომ ალაგ-ალაგ ჩემი მიულინების დეტალებსაც გაგიზიარებთ და გაჩვენებთ იმას, რაც ვაკეთებ. ესეც ჩვენი მეორე სეზონის პირველი ეპიზოდის დასასრული. შემდეგი ეპიზოდი უკვე რეიკიავიკიდან გვექნება, სადაც ალბათ ცივა, მაგრამ ალბათ ისე არა როგორც აქ და ახლა, რაც დრო გადის უფრო და უფრო მეტად ეცემა ტემპერატურა. სამწუხაროდ, ბევრი ადგილის გადაღების უფლება არ მაქვს, იმიტომ რომ ეს არ არის ღია საექსკურსიო ზონა. მადლობას ვუხდი პოლონეთის საზღვრის დაცვის სამსახურს, რომელმაც საშუალება მომცა ამ მონაკოჩი შემოსულიყავი და რამდენიმე კადრი გადამეღო. და მეც მადლიერების ნიშნად, რა თქმა უნდა, ყველა რეკომენდაციასა და რჩევას ვითვალისწინებ. იმედი მაქვს მოგეწონათ, შევხვდებით უკვე ძალიან მალე. იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, მაგრამ უკვე გაინტერესებთ.